სანამ რეპეტიცია დაიწყება და სანამ ანსამბლი სრული შემადგენლობით შეიკრიბება, დარბაზი ნელ-ნელა გუნდის წევრებით ივსება. უკვე ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ საყვარელი ჰანგებით ერთმანეთს და საზოგადოებას ყველაზე გულწრფელი ემოცია გაუნაწილონ. პარა ორკესტრის რეპეტიცია იწყება. ვიგი დავიწყოთ, ბასილაი აკუისა. ზუსტად 10 წლის წინ თერაპიული ხასიათის მუსიკალურმა გაკვეთილებმა გამოკვეთა ბენეფიციარების მზაობა. გაჩნდა იდეა, შექმნილიყო ორკესტრი. ყველას გაეცნო პარა მუსიკოსები. აქამდე მოსასვლელი გზა რთული, შრომატევადი და ემოციებით დატვირთული იყო. თუმცა ნაყოფიერი და შედეგიანი. დასაწყისში ავარჩიეთ ესე, რომ ყოფილიყო ცნობილი მელოდიები, მხოლოდ შეიკერებით მაგალითად ან რაღაცა რითმული აკომპანიმენტით. მე ეს ყველაფერი გართულდა. შემოგვემატნენ ესეთი ბავშვები, რომელსაც შეეძლოთ დავუშვათ კლავიშზე დაკვრა, პიანიკო ჩავრთეთ ქსილოფონი, მეტალოფონი, ანუ უფრო გართულდა ნომრებით და გართულდა არანჟირების დონეც, ესე ვთქვათ. თავიდან თუ შეიძლებოდა კლავიშზე მეუკრავ, თუ დავუშვათ მარტო კლავიში და შეიკერი და რითმი იყო ასეთი ნომრები, მერე უკვე ნელ-ნელა სოლო პარტიებით შემოგვემატნენ ბავშვები. უცამდე ბენეფიციარი ჩემდგარი პარა ორკესტრი 10 წლის ხდება. ამ მუსიკით სავსე გზაზე იყო მუდმივი და უღალავი შრომა, მუშაობის და განვითარების უსაზღვრო სურვილი, უამრავი სცენა და დამსახურებული ტაში. ფიქრობთ, რომ ყოველთვის ისეთი იყოს მუსიკალური ნომერი, რომ იმიტომ რომ ეს ბავშვები უკრავენ და იმიტომ რომ შეშმო პირთა ორკესტრია ტაში, ამიტომ კი არ დაუკრან იმიტომ რომ სრულ ყოფილია ნომერი და ეს ნომერი მსახურებს ტაშს. ანჯელი გავიარე და აქ ნოტების კითხვა აუცილებელი პირობა სულაც არ არის. აქ მთავარი თავისუფლებაა, რიტმის გრძნობა და სურვილი, სიყვარულის გაზიარების და ემოციების გამოხატვის სურვილი. რაც ვიცი, თითქოს ხალხი იყურებს და რაღაც უკრავს და აი მეტი მოტივაცია გიჩნდება და უფრო ვსდინობ, რომ მეტი გავაკეთო. სხვა სამყაროში ვარ, უკვე უკრავ და ამისთვის, ანუ ხვანაირად ვარ დაკავებული და უკვე აღარაფრისთვის ამცალია, იმიტომ რომ ამით ვარ დაკავებული და მინდა რომ ეს საქმე საუკეთესოდ გამომივიდეს. 10 წელია პარა ორკესტრში ვუკრავ. მიყვარს სიმღერა, დაკვრა. სცენა მიყვარს, ყველას მიყვარს სცენა. აქ ეს ზარბაზი და მთლიანად საზოგადოება, ტაშს რო გვიკრავენ, მაგაზე დიდი მადლობელი ვართ ყველა. და ძალიან ბევრ ახალ ნაწარმოებსაც ვუკრავთ. სე ყავშე? ხე. როგორ? კიდე ვუკრავ? ხე. საკუთარი თავის გამოხატვის საუკეთესო საშუალებას თითოეულმა მათგანმა მიაგნო. სიმშვიდე იპოვეს და გარშემო მყოფებისთვის სიყვარულის გაზიარების ყველაზე გულწრფელი გზა ამოარჩიეს. აქ ემოციებს არავინ აკონტროლებს, ყველა ისე იხარჯება, როგორც გრძნობს. ხან ცეკვავ და ხან უკრავ. ძალიან მომწონს, რომ მეგობრებთან ერთად დავუკრავ. აქ ყველას თავისი სათქმელი აქვს, განსხვავებული განცდები, გრძნობები და ემოციები, გამოხატვის შესაძლებლობები და სურვილები, თუმცა მათი ერთობლიობა საოცარ სინთეზს ქმნის. მიყვარს მუსიკა, მიყვარს კითხვა, მიყვარს წერა, მიყვარს ბავშვებთან ურთიერთობა, დაკვრა, რა ქვია იმას,
მიყვარს აქ მოსვლა და აი აქო როგორ ვიყარ მე ვერთობი აქ ცეკავ ხოლმე? კი. რა ცეკავ? კათოს. ყველაზე ხმაურიანი, ყველაზე შღერადი და ყველაზე სინთეზური გუნდის ემოციებით, გრძნობით და სიყვარულით გაჯერებული მუსიკა შემსრულებლებისთვის თერაპიის ნაწილად რჩება. მსმენელისთვის კი სიამოვნებასთან ერთად ცნობიერების ამაღლების, მიმღებლობის და სტიგმებისგან თავის დაღწევის გზად. ანუ წინ გადადგმულ ნაბიჯად. მუსიკა ზოგადად ეხმარება ადამიანს მისი ემოციების გამოხატვაში. ორივე ნახევარსფერო ჩართულია და ძალიან საინტერესო იმპულსები მიდის ტვინში, როდესაც ისმენ იმ მუსიკას, რომელიც შენ მოგწონს. აი ამ ბავშვების განვითარებისთვის მუსიკა არის პრიორიტეტი, მე ესე ვფიქრობ, სხვა ყველა საქმიანობასთან ერთად, იმიტომ რომ მეტად კომუნიკაბილურები არიან, უფრო შემოდიან ურთიერთობაში. აი რატო უყვართ მუსიკის გაკვეთილი? იმიტომ რომ იქ გამოხატავენ თავიანთ თავს, ვის რა შეუძლია მეტ ემოციას დავშვათ, ვინც დასარტყამ ინსტრუმენტზია თუ რაღაცა განწყობა აქვს არასწორი, აი ამას გადასცემს ამ ინსტრუმენტს ყველაფერს, რომ დავშვათ იმ ცუდი ემოციისგან დაიცალოს და მერე დადებითად შე ეს დავუშვათ მომავალ ნომერს. აქ მოსული ხალხი, ჩვენს კონცერტზე მოსული საზოგადოება ისეთი აღრთოვანებით ხდება ამ ყველაფერს, რომ ფაქტიოდ ეს არის ორმხრივი. საპასუხისმგებლო კონცერტისთვის მზადება უკვე დაიწყო. გუნდის ყველა წევრი მაყურებელთან შესახვედრად უკვე მზად არის. ამიერკავკასიაში ერთადერთი პარა ორკესტრი, მალე 10 წლის იუბილეს დატვირთული რეპერტუარით და მრავალფეროვანი კონცერტით აღნიშნავს. მერე კი გრძელი ემოციებით, სიყვარულით და მუსიკით სავსე გზაელოდებათ.